Kartamnis municipalitetis sopel Qarajalashi 2014 წელს სასმელი წყლის მიწოდების გაუმჯობესების მიზნით ძველი მილსადენი ახლით შეიცვალა. Რეაბილიტაციის შემდგომ კი მოსახლეობას დღემდე სასმელი წყლის პრობლემა აწუხებს. Რა გახდა ადგილობრიობის პროტესტის მიზეზი და ვინ არის პასუხისმგებელი სოფელში სასმელი წყლის მილების არასწორ მონტაჟზე? Qarajalas მოსახლეობის პროტესტი და ადგილობრივი თვითმართველობის პოზიცია. Მარიამ სოლღაშვილის რეპორტაჟი. Sasmelitskis მიწოდების პრობლემა Qarajalas მოსახლეობას მას შემდეგ შეექმნა, რაც ადგილობრივი თვითმართველობის გადაწყვეტილებით 2014 წელს სოფელში Sasmelitskis მიწოდების გაუმჯობესების მიზნით მოძველებული მილსადენი ახლით შეიცვალა. Მოსახლეობის განცხადებით ტენდერში გამარჯვებულმა კომპანია Universal Georgia 2008 ძველი მილსადენის შეცვლის პროცესში არაერთი შეცდომა დაუშვა. Ადგილობრივების თქმით, რეაბილიტაციის შემდეგ წყლის მიწოდება არათუ გაუმჯობესდა, არამედ მკვეთრად გაუარესდა. Ამის გამო მოსახლეობამ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას სასამართლოში შეუჩივლა. Ჩვენ სოფელში ყველაფერი უხარისხოდ კეთდება. Აი შეხედეთ, ამილით შეიძლება სასმელი წყლის გაყვანა. Ამას ხომში და კომუნიკაციებისთვისაც კი არ იყენებენ. Ამის გამო ერთ ადგილას მილი რამდენჯერმე სკდება და მომდინარე წყალი ახლად გაკეთებულ ასფალტს აზიანებს. Მოსახლეობას კი წყალი არ მიეწოდება. ვითხოვთ დაისაჯროს ამაში დამნაშავე პირი. Რაც გააკეთეს, იმის მერე ვაფშე წყალი ჩვენ რა ვიცი, კვირაში ორჯერ შეიძლება მოვიდეს წყალი, მაგრამ ეს წყალიც არ ვარგა. ეხლა გახეთქილი არის მე რამდენი ადგილას ვიცი ჩვენ, მაგრამ არავინ არ აკეთებს. Qarajalashi სასმელი წყლის მიწოდების რეალური პრობლემის დასადგენად ქრონიკა ტენდერში გამარჯვებული კომპანიის შეპესე Universal Georgia 2008 წარმომადგენლობას დაუკავშირდა. კომპანიის წარმომადგენლის იანგულ ბოლქვაძის განმარტებით სამუშაოები პროექტის მიხედვით დომილების გარეშე შესრულდა. მოსახლეობის მათდამი პროტესტი კი მათთვის გაურკვეველია. Გარგო არანაირად არაფერი არ მოხდა. მაგ გაკეთდა როგორც იყო პოპულარიტეტი გაკვალიფიკებული, ყველაფერი გაკეთდა ისე. 125-იანი მილი მას არც არ არის. არის 160-იანი და 110-იანი. დიდასტურებთ იმას, რომ ახლა საქმე პროკურატურაშია. არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. Ადგილობრივ მუნიციპალიტეტს ობიექტის ჩაბარებაზე თანხმობა სამხარეულის სახელობის ექსპერტიზის ბიურომ 2014 წლის აგვისტოში მისცა. ინფრასტრუქტურის სამსახურში გვიდასტურებენ, რომ დასრულებული სამუშაოების შემდგომ ობიექტზე პრობლემები რამდენჯერმე შეიქმნა. თუმცა წერილის საფუძველზე კომპანიამ დაზიანებულ მონაკვეთზე აღდგენითი სამუშაოები ერთხელ უკვე განახორციელა და პრობლემის მოგვარებას ამჯერადაც კომპანია თავად უზრუნველყოფს. თუმცა მშენებლობის მონიტორინგის სამსახურის უფროსი ბექა ჟღენტი არსებულ პრობლემას არა Universal Georgia-ს მიერ შესრულებულ სამუშაოებში, არამედ მოგვიანებით გზის საფარის აღდგენის პროცესში გამოწეულ გაუთვალისწინებელ შემთხვევას უკავშირებს. მოსულია სამხარაულის დასკვნა, სადაც არ არის მითითებული ხარვეზები. ასევე მოგახსენებთ, რომ ჩვენი სამსახური ფიქრობთ, რომ აღნიშნული პრობლემა გამოიწვია შემდგომში აღნიშნული მონაკვეთის გზის მოასფალტებამ, სადაც მოძრაობდა ეგრეთ წოდებული გრეიდერები, მიუწერეთ აღნიშნულ შეფესეს და დროულად იქნება აღნიშნული პრობლემა მოგვარებული. 600 მეტრის სიგრძის სასმელი წყლის მილი წლის განმავლობაში რამდენჯერმე მაღალი სნევის გამო ზიანდება. Universal Georgia-ს კი პრობლემის აღმოფხვრის საშუალება ხელშეკრულების თანახმად 5 წლის განმავლობაში აქვს. ბრალეულობის ძიებაში მყოფი Qarajalas მოსახლეობა კი პრობლემის საბოლოო მოგვარებასა და დამნაშავის პასუხისგებაში მიცემას ითხოვს.